მოგესალმებით მეგობრებო, CS:GO skins-ი, რა თქმა უნდა, $2000 გვაქვს, გახსოვთ ალბათ წინა ვიდეოში მოვიგეთ. დღეს ვნახოთ რა გამოგვივა, დაალაიქეთ ეს ვიდეო, რა გამოიწერეთ, პრომო კოდი 0 არ დაგავიწყდეთ რომ გამოიყენოთ და ვინც გამოიყენებთ ჩემ პრომო კოდს, მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას, ასევე 10% დაგერიცხებათ, 50 ცენტს გაჩუქებთ ვინც პირველად იქნებით საიტზე და ასე შემდეგ. გათამაშებას რაც შეეხება, ესეთი სამი სკინი გვითამაშდება 475 და 350 დოლარიანი, 5 დოლარს თუ დაადეპოზიტეთ, სამეში მიღებთ მონაწილეობას. თუ 3 დოლარს დაადეპოზიტეთ, მარტო ამაში მიღებთ მონაწილეობას. ასე რომ წარმატებას გისურვებთ, დეპოზიტზე არის რენდომად გათამაშება და აი ხა თუ დაადეპოზიტეთ, შეიძლება ვიღაცამ მოიგოთ აი ამ სკინებიდან რომელიმე თან ცეცხლები უკიდია. კარგი. სანამ ახლა გადავალთ кейსების გახსნაზე, ორი სიტყვით გეტყვით პირაცვავზე. პირაცვავზე შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვლოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქრიჟოთ, ან შეიძინოთ სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი ბონუსი პრომოკოდ ზერონოზე. დიახ. მოდი გავხსნათ სამი ცალი ჯესტერზე. $2000 მაინც გვაქვს. თუ დაგვიგდო, დაგვიგდო. აბა მიდი. ერთს შანსს მივცემ კიდე. მე მგონი ერთს შანსს იმსახურებს კიდე, ხო? არა, არაფერს აღარ იმსახურებს რა. აი, ვაფშე არაფერს აღარ იმსახურებს და დაგვაქცია იმენად. დამპალი ღორი. აბა გლუსი. ეს დავედე რა. რაღაც ეს 73. აბა ჩვენი საყვარელი კეისი ვნახოთ რა შვეო. $260 თუ კაი ხარისხია? არა, კაი ხარისხია. მედიევალი. ეს თუ კაი ხარისხია, კაი ფასიც აქვს. ფილტეს დიდი ყოფილა. კარგი, დივაინი აბა 2. ამანაც არაფერი არ დაგვიგდო. კარგი, მე მგონი როიალი დაგვიგდებს. კაი, აბა ეს ეგრე რა, რაღაც ეს 250, ნორმ. კაი, ერთი შანსი მივცეთ კიდე აბა ამას. არა, ამას შანსებს ტყუილა ვაძლევ მე და მოდი ფევერი გავხსნათ ერთიც. ჯესტერზე. ვნახოთ რა სიზავს. შენი დედა ვატირე რა, აქე წამოსულიყავი. კაი. 300 რაღაცა დოლარი გვაქვს. ლაქშერი, სადაც ფამას დაგვიგდებს, აი არ უნდა ლაპარაკი, ხო ბევრი. ხო არა, სტალკერი დავიღო. ეს რა არის? 72. ლუნარი აბა 2. $1000. სამწუხაროდ მხოლოდ $1000-ით შემოვიფარგლეთ. არ ვიცი რატო, მაგრამ მხოლოდ 1000 დავაგდეთ. იმიტომ რომ დებილობებს ვაკეთებ რა, არ უნდა შევიდე იმ кейსი არის ბეითი იმენა. აი ახლა უნდა ამოვიყო აქ მთელი ფული, უყურეთ. მოდი ჯერ кейსები ჩავდოთ. კაი, დავიწყოთ დივაინით. გავაგრძელოთ ამით, გავაგრძელოთ. გავაგრძელოთ ამით და ამით. გავაგრძელოთ ამით, ამით და ამით. კაკრას. და გვაქვს რამდენი კიდე 45 და 14 არის, თითქმის 60 დოლარი. აი 50 დოლარიანს რამე ჩავუსვავ კიდე ერთს. აჰა, ანარქი იყოს. Add case, ანარქი ხა ავიღოთ და ჩავუსვათ აქ. რა ხდება ეხა? Public-ი, underdog-ი მკიდია, უნდა წავაგოთ და არა, უნდა წავაგოთ ესე თორე, უნდა მოვიგოთ რეალურად. Всё, давай. 2000 დოლარი ხო ქონდა? და მერე თუ 2000 დოლარს 4 თუ არ მოვიგეთ სადღაც ეხა აქ ჩვენ უნდა იმას ვქნა, რა ქვია, გავაკეთო upgrade მერე უკვე. და მეგობრებო, შუქი წავიდა და მოვიდა და მაქამდე კაზანჯეც მოვიდა და როგორც ხედავთ, რომ ჩავართო თავიდან საიტი, მოგებული დამხვდა 2000 დოლარი, 1000-ით ავიღეთ და 1000-ით შევედი და 2000 მოვიგეთ. ეხა ამ ყველაფერს მე შევალ და upgrade-ში შევაბზრიალებ. ნახოთ რა გამოვივა. წინა upgrade-ი კარგი იყო. იქნებ ესეც გამოდის. კარგი, მოდი 2x-ზე გავუშვათ პირველი, პროსტა მარჯვნივ და დავაგდოთ ძალიან ჩვეულებრივად, მარტივად. კაი, მოდი ესეც იმას ვქნათ და აქედანაც ეს 18000-იც გამოვიდანოთ. ესეც 2x-ი და ეს მარცხნივ გავუშვათ. ესეც დავაგდეთ. რა ხდება? კაზანჯ, კაი ფეხზე მოხვედი. ხო. ესვე არა, გადავა. კაი იყო, ეგრე ჩაიწო. ეხა ვიცი სადაც უნდა დავუშვა. 1900 დოლარი, შევდივართ 4000 დოლარს ვწერთ აქ. აზი 2x-ში შეიძალე. და მარცხნივ უშვებთ. მარცხნი? ეს რა არის, ძმა, ეს არ მინდა ძმა. ხო, მარცხნი. დაგდებ? შენ მითხარ დამატება თუ არა, შენ. მარჯვნივ მგონი. სწრაფად დატრიალება თუ არა მითხარ? სწრაფად დატრიალება. მაშინ დავაგდეთ. 4000 დოლარზე აუბზივზიდი თუ არა, აი პროსტა მითხარით რა, აი 4000. ჰა? შუქ ჩავიდა, წავიდა, მოვიდა და მოვიგე მაინც, ანუ ვიდეოზე მივაბავ ეხლა და ეგაა რა. თქვენ რა დაგჩენიათ რომ დაალაიქოთ ვიდეო, არხი გამოიწეროთ, პრომოკოდი გამოიყენოთ 0 და როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დებოზზე დაგერცხება 10%, 50 ცენტს გაჩუქებთ მის პროდუქტების საიტზე, ასევე გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, რაღაც წელწლები გვიყიდიან და 5 დოლარიანი თუ 5 დოლარს თუ დატოვებთ, სამეში მიიღებთ მონაწილეობას. დღეს დაგემშვიდობებით და შემდეგ ვიდეომდე. პაკა. რაღაც გარეთრებული დავბრუნდი სხვათა შორის მეორე ვიდეოში, ეხლა გადავაბა შევხედავ.